მეგობრებო, მოგესალმებით. მოდით ორ ვარიანტად ვნახოთ თქვენს ირგვლივ ახლა რა ენერგიას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება ახლა თქვენს რეალობაში, თქვენს ცხოვრებაში. ვარიანტი პირველი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება და ვარიანტი მეორე. დააპაუზეთ ეკრანი. ამ შემთხვევაში არ გამოვიყენებ არანაირ ქვებს, არანაირ მინერალებს და ისე აირჩიეთ თქვენი ვარიანტი, მე კი ვიწყებ ვარიანტი პირველით. ვარიანტი პირველი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება ახლა? ახლა ყურადღება უნდა მიაქციოთ თქვენს ირგვლივ ვინმე პენტაკლების მეფეს, რომელიც შესაძლებელია საკმაოდ, მოდი ვნახოთ რითი მოდის ეს პენტაკლების მეფე, ხო? რითი მოდის ეს პენტაკლების მეფე? პირველი ვარიანტი თქვენთან. არკანი სამყარო. დააკვირდით პენტაკლების მეფეებს, ანუ თქვენს ირგვლივ ისეთ ადამიანებს, მამაკაცს განსაკუთრებით, იმიტომ რომ მეფე არის, რომელიც თქვენთან მოვა გარკვეული შემოთავაზებით, თქვენთან მოვა გარკვეული წინადადებით. შესაძლოა ეს იყოს დახმარება, შესაძლოა ეს იყოს უბრალოდ რჩევა, მაგრამ აუცილებლად მოусმინეთ, იმიტომ რომ ეს კონკრეტული ადამიანი თქვენს რეალობაში მოვა ძალიან კარგი და ძალიან დადებითი განწყობით, ხომ? კარგ შემოთავაზებას მოგცემთ, კარგ რჩევას მოგცემთ, კარგ აზრს გაგიზიარებთ, ხო? მოусმინეთ ყურადღება, იმიტომ რომ სულ მალე ზუსტად აი ეს ამბავი მოდის, ხო, რაც ნამდვილად გადაგიყვანთ ცხოვრების, აზროვნების და რეალობის, თქვენი რეალობის აბსოლუტურად სხვა ხარისხში, ხო? მივაქციოთ ყურადღება და ვარიანტი მეორე. თქვენ რას უნდა მიაქციოთ თქვენს ირგვლივ ყურადღება? კვერთხების რაინდი. პრინციპში ორივე ფიგურული არკანია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე შემიძლია წაგიკითხოთ როგორც კვერთხების რაინდი, ეს ხართ თქვენ, ეს არის კარგი ფინანსური პერიოდი, იმის თანხვედრაში თუ რამდენად აქტიური და რამდენად მოძრავი იქნებით, ხო, უახლოეს პერიოდში ყურადღება მიაქციეთ თქვენს აქტიურობას, თქვენს ჩართულობას თქვენ საყვარელ საქმეში, თქვენს ზოგადად საქმიანობის იმ სფეროში, რომელშიც მოღვაწეობთ, ხომ? იმიტომ რომ ძალიან შესაძლოა რაღაცა ახალი იდეები მოვიდეს, ან ახალი რამ შეისწავლოთ, რაც შემდგომ ძალიან კარგ ფინანსურ, ვთქვათ, სარჩულს შექმნის თქვენთვის. ნებისმიერ შემთხვევაში ყურადღება მიაქციეთ თქვენს ენერგიას, რომელიც შეიძლება თქვენი აქტიურობისა და თქვენი ჩართულობის შედეგად გადაიქცეს ძალიან კარგ ფინანსურ შანსად, ჩემო ძვირფასებო. კარგი პერიოდი არის მწვერვალების დასაპყრობად და რაიმე სიახლის შემოსატანად თქვენს ცხოვრებაში. სამყარო თქვენსკენ.